ჩვენ დღეს ვისაუბრეთ იმ გამოწვევებზე, რომლის წინაშეც დგას ევროპა. ამის შესახებ გერმანიაში ვიზიტად მყოფმა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის კანცლერ ანგელა მერკელთან შეხვედრის შემდეგ გამართულ ერთობლივ პრესკონფერენციაზე განაცხადა. როგორც პრემიერმა აღნიშნა, საქართველო და გერმანია ერთად იღწვიან რეგიონში მშვიდობისა და სტაბილურობისთვის. ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ, თუმცა ამაყად ვდგავართ ევროპისა და ჩრდილოატლანტიკურ ალიანსის გვერდით, სხვადასხვა საერთაშორისო მისიებში და ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის პროცესში. ჩვენ მტკიცედ ვახორციელებთ ნატოში ინტეგრაციის ნაბიჯებს და ამ მიმართულებით ვისაუბრებთ ვარშავის სამიტის მნიშვნელობაზე.